მოგესალმებით. ტრადიციულად 12 საათზე კვლავ ეთერში ვართ. დღევანდელი დღე როგორც უკვე ყველა მიცის კულტურას ეთმობა, თუმცა მანამდე სანამ თემაზე გადავიდოდეთ, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი პარტნიორი არის ესთეტიკური მედიცინის ცენტრი ლაბელ მედიკალი. ახლა კი მოდი თემაზე გადავიდეთ. ჩვენი პირველი ბლოკი ეხება თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალს, რომელიც 2-დან 8 დეკემბრამდე გამართება თბილისში უკვე მე-14-ჯერ. Да, ჩვენი ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა დღეს ქართულ კულტურაში შეგვიძლია ასე ვთქვა და ჩვენი სტუმრები არიან ბატონი გაგა ჩხეიძე, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის დირექტორი და ბატონი გიორგი ნაკაშიძე, მსახიობი, კინოფესტივალის ჟიურის წევრი. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები და ძალიან დიდი მადლობა ასევე კინოფესტივალისთვის. და იმ გამორჩეული პროგრამისთვის, რომელიც წელს არის შემოთავაზებული ამ ფესტივალის ძალიან საინტერესო პროგრამა არის ხოლმე, მაგრამ წელს სტუმრებით და პროგრამითაც მართლაც გამორჩევა ეს ფესტივალი, მაგრამ სანამ თვითონ ამ ყოფილზე გადავალთ, მე მგონი კიდევ ერთი გამორჩეული ფაქტია უკავშირდება ამ ფესტივალს დღეს. ბატონო, ერთად ნახოთ ფესტივალის შესახებ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი ამ ფესტივალის შესახებ. ძალიან რამის. ძალიან მადლობა. ქართულ პრემიერამდე მსოფლიოს კინოფესტივალები მოიარა, მაგრამ ფილმის შემოქმედებითი ჯგუფისთვის მთავარი ქართველი მაყურებლის შეფასებაა. იგით მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალს წელს სწორედ ლევან კოგუაშვილის შემთხვევითი პაემნები გახსნის. პრემიერა იყო ტორონტოში, მსოფლიო პრემიერა. აზიური პრემიერა იყო ტოკიოს კინოფესტივალზე და ფილმი აგრეთვე იყო აბუდაბის კინოფესტივალზე, სადაც აიღო ჟიურის მთავარი პრიზი. ფილმში არის სიყვარულიც, მეგობრობაც, ადამიანებს შორის ურთიერთობებიც, თანაგრძნობა, იუმორი, ირონია. ერთის იყო ფილმი არის დღევანდელ ქართულ რეალობაზე. Вот он притащили. Грузина. Тяжело ранен. Это абхазцы. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში 2-დან 8 დეკემბრის ჩათვლით ნაჩვენები იქნება ქართული და ევროპული ფილმები. ასევე საავტორო კინოს გამორჩეული ფილმები მთელი მსოფლიოდან. წელს პირველად ქართულ მაყურებელს საშუალება ექნება იხილოს ავსტრიელი რეჟისორის ულრიხ ზაიდლის გახმაურებული ტრილოგია „სამოთხე“. გოეთეს ინსტიტუტის სექციით დამზადებულია გერმანიაში უკვე 10 წელია ფესტივალის ერთ-ერთი უცვლელი პარტნიორია და ქართულ მაყურებელს წლის საუკეთესო გერმანულ ფილმებს თავაზობს. წელსაც როგორც ყოველ წელს ესე 6-7 ფილმი გვაქვს ხოლმე პროგრამაში და საუკეთესო გერმანულ ფილმებს ვაჩვენებთ, რომელიც კი არის ბოლო 2 წლის მანძილზე შექმნილი. წელს არის გამორჩეული ორი ფილმი, ეს არის ჰანა არენტზე, გერმანულ ფილოსოფოსზე ფილმი, ბიოგრაფიული ფილმი, რომელიც არის მარგარეტა ფონ ტროტას ცნობილი რეჟისორის ფილმი, ბიოგრაფიული, და ასევე მეორე ფილმი ახალგაზრდა გერმანელი რეჟისორისა ობოი, მართალია შავ-თეთრი ფილმია, მაგრამ საკმაოდ საინტერესო. კინოფესტივალის ორგანიზატორები 2 დეკემბრისთვის საგანგებოდ ემზადებიან. ფესტივალის გახსნისთვის ბოლო დეტალები თითქმის მზადაა. მედიასთან ოფიციალური შეხვედრაც უკვე მოეწყო. სულ რამდენიმე დღე დარჩა თბილისის მე-14 საერთაშორისო ფესტივალის გახსნამდე, როგორც იცით, ორში და ველოდებით ძალიან ბევრ სტუმარს, ასამდე ფილმი იქნება წარმოდგენილი ფესტივალის პროგრამაში, მაგრამ გარდა საუკეთესო ევროპული და ამერიკული ფილმებისა და რა თქმა უნდა უახლესი ქართული ფილმებისა ფესტივალის ფარგლებში ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებებია დაგეგმილი. ეს იქნება შეხვედრები, მასტერკლასები, კონფერენციები. ძალიან საინტერესოა ის, რომ ფესტივალი ტარდება დეკემბერში, ზუსტად არის შერჩეული თვე, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში აი საუკეთესო კინოფესტივალებზე გამარჯვებულ ფილმებს აქვს საშუალება, რომ აქ ჩამოვიდნენ, ამ საშუალებას გვაძლევენ ჩვენს ფესტივალის ორგანიზატორები და აი ამ საოცარი ფილმების ერთ კვირაში ნახვის შესაძლებლობა გვეძლევა. ორი დეკემბრიდან ფესტივალის დახურვამდე კინოთეატრ ამირანში საქართველოს ეროვნული არქივის მიერ მოწოდებული ძველი კინოთეატრების ფოტოები გამოიფინება.
ფესტივალის გახსნამდე 1 საათით ადრე კი ორგანიზატორები კინოთეატრ აპოლოსთან შეიკრიბებიან. Ერთ-ერთი ისტორიული კინოთეატრი აპოლო, რომელიც 1907 წელს გაიხსნა საქართველოში და გარდა იმისა, რომ ეს არის კულტურის ძეგლი და ეს არის ხელოვნების ნიმუში, ის მუდამ იყო თავისი მთავარი ფუნქციის მატარებელი. ანუ იყო კინოთეატრი, როგორც იყო ჩაფიქრებული, რომელიც შემდეგ გაიყიდა და ეხაც ჩვენ რამდენადაც ვიცით, იყიდება ეს კინოთეატრი და ჩვენ გვინდა, რომ საზოგადოება გამოვაფხიზლოთ იმისათვის, რომ დავიცვათ ეს კინოთეატრი, რომ არ გაიყინოს და არ დაკარგოს მან არა მარტო როგორც კულტურულმა ძეგლმა თავისი მნიშვნელობა, არამედ რომ ეს დარჩეს როგორც კინოთეატრი, როგორც იყო ეს. 7 დეკემბერს კინოფესტივალის დახურვის საზეიმო ცერემონიალზე გამარჯვებული ფილმები დაჯილდოვდება. საფინალო დღესვე გამართება მაიკლ ჰოფმანის უკანასკნელი სადგურის ჩვენება. ასე რომ 2 დეკემბრიდან კინომოყვარულებს მრავალფეროვანი ერთი კვირა ელოდებათ. როგორც ყოველთვის ფესტივალის ორგანიზატორები მსოფლიო კინოს აღმოჩენებსა თუ მარგალიტებს სიმბოლურ ფასად გვთავაზობს. ჩვენ ნახეთ ნუკა ორჯონიკიძის სიუჟეტი და დიდი მადლობა ნუკა და ნუკამ დაამთავროს სწორედ იმით რომ სიმბოლურ ფასად და მართლა ძალიან კარგი სიახლეა ეს რომ ორი ლარი ეღირება სულ რაღაც და არის ძალიან საინტერესო პროგრამა დატვირთული მრავალფეროვანი მაგრამ ალექსმოდი სანამ ამ მრავალფეროვან პროგრამაზე გადავალთ მე მაინც მინდა დავიწყოთ კინოთეატრ აპოლოს თემით იმიტომ რომ 2 დეკემბერს მაყურებელს ვეტყვით რომ გამართება ეს აქცია კინოთეატრ აპოლოს გადასარჩენად და როგორც კაპიტონა ნინომა ის სიუჟეტში აღნიშნა ეს არის ერთ-ერთი უძველესი კულტურული ძეგლი და მართლაც უნდა ვიბრძოლოთ და რაღაცა ზომები მივიღოთ იმისთვის, რომ ამ კინოთეატრმა არ დაკარგოს თავის ფუნქცია, რომელიც არასოდეს არ დაუკარგავს და მართლა სამორინეთ ან სახინკლეთ არ გადაიქცეს. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ კინოთეატრების თემა ძალიან მტკივნეული თემაა ჩვენი ქალაქისთვის და საერთოდ საქართველოსთვის. გახსოვთ ალბათ, ნუ უბრალოდ ახსოვს 50 კინოთეატრი მუშაობდა ადრე თბილისში. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძველი კინოთეატრი არ მარტო თბილისში, არამედ მთელ სოფლიოში არის აპოლო. და ჩვენი მიზანია რომ აი ეს ძეგლი კულტურის ძეგლი როგორც კულტურის კერა როგორც კინოთეატრი შევინარჩუნოთ და არ იყოს მხოლოდ როგორც არქიტექტურული ძეგლი თუმცა მას შეიძლება როგორც არქიტექტურულ ძეგლსაც გარკვეული საშიშროება დაემუქროს თუ ახლა მეპატრონემ რაღაცა ცვლილებები განახორციელა შიგნით ხო მაგრამ ამის უფლებას ჩვენი კანონი არ იძლევა რა თქმა უნდა როცა კულტურის ძეგლი არის მას აქვს სტატუსი მინიჭებული მაშინ ძალიან ძლიერ რაღაცის შეცვლა თუმცა თანამედროვე ახლა ესეთი ტენდენციაა რომ მოგეხსენებათ ეს კანონპროექტი როცა შეიძლება ძეგლს ადვილად მოეხსნას სტატუსი და ასე შემდეგ და ამ საშიშროების ქვეშ არის ბევრი კულტურული ძეგლი არ ამგონია რომ კულტურის ძეგლები ქართული ეკონომიკის განვითარებას ხელს უშლიდეს პირიქით ჩვენ გჭირდება და გვაინტერესებს საერო ანუ კულტურის ძეგლები არა მხოლოდ სასულიერო და ეკლესიები არამედ ისეთი ობიექტები, რომლებიც უფრო მეტად მიიზიდავს კიდევ სტუმრებს და ასე შემდეგ. ჩვენი სტუმრები ხა 80 კაცი ჩამოდის მეტი კიდე 100 ადამიანი ჩამოვა კინოფესტივალზე. Ну, ერთ-ერთი ატრაქციონი მათთვის იქნება ის кино ობიექტები, რომელიც არსებობს თბილისში და ერთ-ერთი არის ეს კინოთეატრი. არსებობს კინოსტუდია ძველი პავილიონი, რომელიც ასევე კულტურის ძეგლია და უამრავი კიდე სხვა. კინოთეატრების აღდგენა არსებობს უკვე აპრობირებული მეთოდები ევროპაში, როცა თითოეულ ქალაქს აქვს თავისი მუნიციპალური კინოთეატრი, აი ესეთი ქსელის შექმნა გვინდა და გარკვეული რაღაცა კონკრეტული პროექტით უკვე მიმართეთ კულტურის სამინისტროს, იქიდანაც არის დაინტერესება და ну нахოთ რა როგორ აეწყობა. ძალზედ კარგი ინიციატივა, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ კინოსფერო განვითარდეს საქართველოში, პირველ რიგში ალბათ კინოთეატრებს უნდა მივხედოთ რომ ხალხს დაუბრუნდეს ეს კულტურა კინოში, კინოსკურების სიახლე. ნახაც ჭირდება галерея და თქვათ მუსიკალურ შემსრულებელს და კონცერტო დარბაზი, ასევე კინოს მომხმარებელს ჭირდება კინოთეატრი. და კიდევ ალბათ ისეც არის მნიშვნელოვანი, რითაც ალექსმა დაიწყო რომ ხელმისაწვდომი გახდეს კიდევ კინო და ესეთი ტიპის მაგალი კლასის ნუ ა კლასის ფესტივალი არ არის სამწუხაროდ ჯერ შეიძლება ეს ფესტივალი მაგრამ ხომ რო ა კლასის ფესტივალი არის ა კლასის ქვეყნაში ეს იმას გულისხმობს რომ ა კლასის ფესტივალის ჩატარება თელდექსი რთულებთან არის დაკავშირებული ანუ ეს მთლიანად ინფრასტრუქტურას მოიცავს უნდა იყოს აუცილებლად კინობაზარი აუცილებლად იქ სადაც ფულია დიდი და არსებობს კინო ბიზნესი
ხოდი შეიძლება ჩატარდეს საკლასო ფესტივალი. კარგია, ლაპარაკობენ ხოლმე კანის ფესტივალზე, კანის ფესტივალი საერთოდ გამორჩეული მოვლენაა კინოს სამყაროში, იმიტომ რომ კანის ფესტივალი არ არის მაყურებლისთვის, იმ კანის მაცხოვრებლებისთვის, არამედ ის არის პროფესიონალების ფესტივალი. ანუ კანში ჩადის ყველა იმისათვის, რომ ნახონ ახალი კინო, შეიძინონ თუ გაყიდონ თავისი ნაწარმი, ისე რომ კანის ფესტივალს უსხვა დაატვირთვა. ბერლინსაც ვერ შევადარებთ, იმიტომ რომ ბერლინი მაინც უფრო დემოკრატიულია, უფრო მაყურებელზე არის ორიენტირებული და ჩვენ ვცდილობთ რაღაცას, რომ დავემსგავსოთ. ხო, მე დავიწყებ თუ ხელმისაწვდომი რომ არის ნებისმიერი მაყურებლისთვის, რომ ანუ ფასები, ბილეთების ფასები რომ ხელმისაწვდომი. ჩვენ სწორედ მქონდა მონაპარაკება კინოთეატრებთან და წამოვიდნენ ესეთ თემაზე. ის არის გარკვეული დათმობა. მაგათ ხრიდან, იმიტომ რომ ფასები ძალიან მაღალია მოგეხსენებათ ჩვენს კინოთეატრებში და ორლარად როცა ადამიანს დღეში 4-5 ფილმის ნახვა უნდა, ამის შესაძლებლობა უკვე ალბათ აქვს. გიორგი, რა ცელი შენ ამ კინოფესტივალისგან? პირველ რიგში მინდა მოგესალმო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზული კულტურული მოვლენა მთლიანად საქართველოსათვის და კინო სამყაროსათვის. უმეტეს ისეთ რთულ პერიოდში, როგორც ჩვენ გვაქვს მე გულისხმობ კინო პროდუქციების მხრივ. და ის რომ მაყურებელს ეძლევა, ქართულ მაყურებელს, რომელიც ტრადიციულად მიჩვეული არის კარგი ფილმების ყურებას და ეს გემოვნება წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული აქვს, მე გადავავლე თვალი პროგრამას და მართლაც რომ მართლა აკლასის და სერიოზულ ფესტივალებში შეშურდება იმდენად საინტერესო პროგრამა ყველა მიმართულების. ეს იქნება დოკუმენტური კინო, ეს იქნება ყველა მიმართულებით აბსოლუტურად ძალიან საინტერესო ფილმებია და მე ვთვლი რომ ეს ერთ-ერთი გამორჩეული მოვლენა არის ქართულ კულტურულ სივრცეში, რაც შემიძლია ესე მოკლედ თქვა. და მე ვნახავ აუცილებელით და თუნდაც იგივე მუნიციპალური თეატრები, რაც თქვენ ბრძანით, ძალიან კარგი გამოსავალია და იმედია, რომ თქვა მოხერხდება ამის გაკეთება. მოდი რომ გამოვყოთ კინოფესტივალზე, მაინც სამი მიმართულება, ეს არის საერთაშორისო კონკურსი, ევროპული ფორუმი და მასტერკლასი. რომელიც ჩვენს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ფესტივალს აქვს რამდენიმე ესეთი ტრადიციული სექციას ვეძახით ჩვენ, ანუ საერთაშორისო კონკურსი, სადაც მუშაობს ხუთი წევრი ჟიური, საერთაშორისო ჟიურია. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ბატონი გიორგი. ძალიან კარგი შემადგენლობაა ჟიურის, უხელმძღვანელებს ამერიკელი რეჟისორი მაიკლ ჰოფმანი. ასევე ჟიურის წევრი არის სამირა მახმელვაფი. გახსოვთ ალბათ სამირა გამარჯვა კანის ფესტივალზე თავისი ძალიან საინტერესო ფილმით შავი დაფები. მისი სამი ფილმი იყო ნაჩვენები კანში. ის მახმალ ბაფების ოჯახის წევრია და შაშან მამამისი იყო ჩვენთან სტუმრად, წელს თვითონ ჩამოდის. შემდეგ არის ლასორაიკი, უაღრესად საინტერესო კინომხატვარი, რომელიც არქიტექტორია განათლებით, იყო დისიდენტი თავის დროზე უნგრეთში და თავის საკუთარი გამომცემლობაც ჰქონდა, არალეგალური ლიტერატურას ავცელებდა. შემდეგ პარლამენტის წევრი იყო, ძალიან ბევრ რეჟისორთან, კოსტა გავრასთან, ბელატართან, ისტვან საბოსთანაც უმუშავია და ეს კაცი ჩამოდის ჟურის წევრი იქნება და ამავე დროს ჩაატარებს მასტერკლასს, სადაც აჩვენებს ბელატარის ერთ-ერთ ფილმს კაცი ლონდონიდან. არის ასევე ძალიან ახალგაზრდა, მაგრამ ცნობილი უკვე ფილოსოფოსი და კინოკრიტიკოსი პოლონეთიდან, მატეო შვერნერი და ულრიხ ზაიდი არ არის ჟურიში, მაგრამ ის ჩამოდის თავისი ტრილოგიით და მასტერკლასს ჩაატარებს. ასევე სტუმრად გვეყოლება მისი ერთ-ერთი მსახიობი აი ფილმიდან 64 სიყვარული, მარგარეტ ტიზელი და მე ძალიან საინტერესო შეხვედრები ელის ჩვენს მაყურებელს. თქვენ ბრძანეთ ევროპული კინოს ფორუმის შესახებ. ეს ევროპული კინოს ფორუმი ერთ-ერთი ღერძია ჩვენი ფესტივალის, იმიტომ რომ თავის დროზე ფესტივალი ჩაფიქრებული იყო როგორც ევროპული კინოს ფესტივალი. ეს ეხმიანება ჩვენ დღევანდელ პოლიტიკურ იმასაც, ევროინტეგრაციას და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო კონფერენცია ჩატარდება ფესტივალის ფარგლებში. ეს არის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების კულტურული პროგრამით გათვალისწინებული კონფერენცია, რომელიც მიეძღვნება ერთობლივ წარმოებას, ანუ კანონმდებლობის დახვეწას იმისათვის, რომ შეიქმნას ახალი ფილმები და საქართველოს თავშურს ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგა მიმართულებით, ძალიან საინტერესო გახდა მისი პროდუქცია ევროპელებისთვის და მთელი მსოფლიოსთვის. მოგეხსენებათ, აი ბოლო წლებში მართლა დიდი წარმატებები აქვს ქართულ კინოს და ნუ იმედია, რომ ეს ესე გაგრძელდება.
ჩვენ პროფესიონალებს ახალგაზრდებს ექნებათ შესაძლებლობა მთელი ციკლი მოისმინონ ამ მასტერკლასების ჩვენ ესე გეგმავთ რომ მომავალშიც ალბათ გავაგრძელებთ ამას თუ გვექნება მის შესაძლებლობა რომ ყველა ასპექტი კინოწარმოების იყოს მოცული იქ მონტაჟი თქვა ძალიან საინტერესო ჩამოდის ადამიანი საფრანგეთიდან რომელიც ლორან კანტესთან ერთად მუშაობდა მონტაჟიორი მონტაჟისტი ნუ და მონტაჟი მონტაჟისტი მე მონტაჟი და ასევე ოპერატორი ანდრაშნაგი რომელიც ასევე უნგრელია რა ვიცი კიდევ ნიკ ბრუმფილდს ველოდებით ინგლისელ დოკუმენტალისტს რომელიც აჩვენებს თავის დოკუმენტურ ფილმებს ერახში ერთი გადაღებული ერთი კიდევ აქვს ესეთი ბიგი და თუპაკის ამბავი მათი მკვლელობის ისტორია და ეს ალბათ ჩვენს ახალგაზრდა მაყურებელს განსაკუთრებით დააინტერესებს. მოკლედ მრავალფეროვანი და ესეთი პროგრამა არის საინტერესო. და გიორგის შემთხვევაში მე ცოტა მეუცნაურო, როდესაც გავიგე ჟიურის წევრი ხართ, იმიტომ რომ თან ერთ-ერთ ფილმშიც მონაწილეობ თან. ხო, მაგრამ ეს ფილმი არ არის საკონკურსო ჩვენებაში, ამდენად ეს უცნაურობა ეგრევე მოიცნო, ხო, მეგონი. მაგრამ ნუ მე მგონი როგორც ვიცი ტრადიცია ჩვენ ფესტივალსაც აქვს იმის რომ სახიობები ოლც არიან ხოლმე ჟურის წევრები. ამდენად ჩემთვის სასიამოვნო სიურპრიზი იყო როდესაც შემთავაზეს და ამავე დროს ძალიან საპასუხისმგებლოა. მე ვცდი შევეცდები რომ ობიექტური ვიყო და მართლა რაც ისეთი ვერდიქტი დაუსვა რაღაცებს როგორც ჩემი ემოციები როგორც მიკარგა. ხომ არა მე თუ ყველა ნახე რაღაც ფილმები ხო არ გამოაჩვენებ ფილმები. ფილმი რომელთაც იხსნება ფესტივალი ლევან კოულეშვილი ჩემი მეგობრები თამაშობენ და მეც პირველად ნახავ გახსნაზე ფესტივალის ეს არის შემთხვევითი პაემანი. ესეთი ფილმია ძალიან მაინტერესებს. და რა ვიცი ის ადამიანი რომელიც არის თავჯდომარე ფესტივალის მაილ კოფმანი ძალიან ცნობილი ჰოლივუდის რეჟისორია და ისეთ პოპულარული ფილმები აქვს გადაღებული და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა ჩემს როგორც სახიობისთვის ამ ადამიანთან ურთიერთობა ალბათ ვორკშოპზეც მივალ ნამდვილად რა. ხშობაც ატარებს სცენარისტებისთვის ვორკშოპზე ჩვენც ველოდებით როგორც კი მორჩება გადაცემა გამოიქცევა. და დაგვიანებს ძალიან საინტერესოა როგორც რეჟისორი ამავე დროს სცენარისტიც მის მას სცენარმა აღიერებ მოიპო თვითონ დაწერა სცენარი აი ფილმისა რომელსაც ჩვენ ვაჩვენებთ რითაც ხურავთ ფესტივალს ეს არის ბოლო სადგური ლევ ტოლსტოის ცხოვრების უკანასკნელი პერიოდის შესახებ როცა დაისვა შეკითხვა თუ ვინ უნდა იყოს მემკვიდრე მის მთელი ამ ლიტერატურული მემკვიდრეობის ინტელექტუალური მემკვიდრეობის და აი ეს ეხება კრისტოფერ პლამერი თამაშობს და ჰელენ მირენი და ამ როლებისთვის რაღაც ჯილდოების და ოსკარზეც იყო თვალწინები წარდგენილები. მაიკ ჰოფმანმა სხვათა შორის გითხრა რომ სიამოვნებით გაეცნობოდა ქართველი სცენარისტების პროექტებს და ჩვენ გაუგზავნეთ მას წინასწარ რამდენიმე პროექტი ის ჩამოვა და შემდეგ ერთ-ერთზე შეხვდება. მე ვიცი რაღაც სამ სცენარს არჩევს და შემდეგ პირადად შეიძლება კონსულტაცია გაიარო მასთან. ხო, ისინი ანუ როგორ მოხდება სცენარების შერჩევა, ანუ ვორკშოპზე არჩევა? ჩვენ გამოვაცხადეთ ესე იგი მიღება სცენარების შემოიტანა რამდენიმე ადამიანმა პროექტი თავისი, პატარა ტრიტმენტი, ანუ მოკლე სინოფსისი და ეს გადაუგზავნეთ ჰოფმანს. ის გაეცნო ამ ყველაფერს და შემდეგ თუ გაქვთ კიდე მომეცი თუ გითხრა და ჩამოდის, მოკლედ თელი ესეთი დატვირთული პროგრამა ექნება, გარდა იმისა, რომ ჟურის წევრი იქნება, მასტერკლასს ჩაატარებს, კიდევ შეხვდება აი ჩვენს ახალგაზრდა რეჟისორებს, რომ განიხილოს მართან ერთად ეს სცენარები. და ასე კინოთეატრ აპოლოსთან დაკავშირებულ აქციაში წემოდი. აქციაზეც აუცილებლად მოვიყვანთ, რა თქმა უნდა. თქვენ ახალგაზრდები ახსენეთ და მე ვიცი რომ თეატრალური ინსტიტუტის უნივერსიტეტის უკვე სტუდენტების რაღაც პროგრამაც არის არა წარდგენილი, შედგენილი, სადაც ინ თავიანთ ნამუშევრებს წარადგენენ. ჩვენ წლის ბოლოს რაც შეხება ქართულ ფილმებს, ხო, თავს უყრით ასე ვთქვათ, ყველაფერი მღირებულს რაც წლის განმავლობაში იქნება ხოლმე საქართველოსი და რა თქმა უნდა სტუდენტური ფილმები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. და მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით ხდება აი ამ პროგრამის შერჩევა. რამდენიმე ფილმი იქნება, თვალწინები 6-7 ფილმი არის წარდგენილი ამ პროგრამაში, ერთ სეანსად ჩატარდება ამ ფილმების ჩვენება და ვისაც აინტერესებს თუ როგორი მომავალთაობა ყავს, ყველა შეუძლია ნახოს ეს ფილმები.
როგორ ვითარდებოდა ფესტივალი და ახლა რა უყურებთ? თქვენ რა პრობლემების წინაშე გახართ? ანუ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ისეთი სახის წონიან ფიგურის ჩამოყვანა გინდოდათ და ვერ მოახერხეთ. აი, რა უნდა შეიცვალოს? Ну, ეს კლუბის განმავლობაში იყო ეს პრობლემა ფესტივალისთვის, როგორც ალბათ ყველა ესეთი კულტურული ღონისძიებისთვის, რომ არასოდეს არ ხარ გარანტირებული გექნება თუ არა დაფინანსება. იყო წლები, როცა ერთი თვით ადრეც კი არ ვიცოდით, თქვა კულტურის სამინისტრო გვაძლევდა თუ არა იმ თანხას, რაც ჩვენ მოვითხოვეთ. Და ყოველთვის დილემის წინაშე ვიდექით, რომ ნუ მოვიწვიოთ ხალხი, მოვიწვიოთ ფილმები, ფილმების ლიცენზია შესაძენია, ამაში საკმაოდ დიდ ფულს ვიხდით. გარდა ამისა, საორგანიზაციო საკითხები მოსაგვარებელია და შეიძლება არ ვიცოდით ხოლმე საერთოდ შედგებოდა თუ არა ფესტივალი. იზოლებული ვიყავით რამდენჯერმე, გაგვეუქმებინა საერთაშორისო კონკურსი, იმიტომ რომ ამას ვერ გავწვით ელემენტარულად. ეხლა სიტუაცია უკეთესობისკენ შეიცვალა და იმედი მაქვს, ეს მომავალშიც გაგრძელდება, მაგრამ შემი მაინც სურვილი იქნებოდა, რომ რაღაც სახელმწიფომ მაინც გრძელვადიანი კონტრაქტით აი ესეთი ფესტივალები თქვათ გაამყაროს და არ იყოს იმის შიში სულ, რომ ან არ ჩატარდება, გაუქმდება ან რაღაცა. მაშინ უკეთესი იქნება პროგრამაც და უფრო საინტერესო სტუმრებსაც ჩამოვიყვანთ. თუმცა არც წელს არის ესეთი ურიგო მე მგონი პროგრამა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და მაყურებელს კი მოუწოდებთ, რომ გადახედონ პროგრამას, შეადგინონ თავიანთი კალენდარი და აუცილებლად დაესწრონ ამ ფილმებს, ვით უმეტეს რომ ყოველთვის მე მგონი არის ხელმისაწვდომი დღესდღეობით ეს ფესტივალი 2-დან 8 დეკემბრამდე შეგიძლიათ იხილოთ ფილმები. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს, ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით.